ვცდილობ რომ 10 საათიდან დავიწყოთ სამუშაო დღე და გააჩნია ახლა რამდენი პაციენტი იქნება მაგის მიხედვით თუ გეგმავთ შეიძლება ბინაზე წასვლა დაგვჭირდეს და ასე ალბათ 5 საათამდე მაინც გვიწევს ხოლმე ასე ინტენსიური მუშაობა და მე უკვე მივდივართ მე მორიგე პედიატრიცა ვარ სტაციონარში 5 საათიდან ამაქვს ხოლმე მორიგეობები და ამ მორიგეობის დროსაც მაქსიმალურად ვცდილობ კი მაქსიმალურად ვცდილობ ჩემი უბნის პაციენტებს იქ ადგილზე კიდე თუ რამე პრობლემა აქვს თუ ვინმეს უნდა სტაციონარში მოხვედრა და ასეთი პრობლემა აქვს მე შემიძლია რომ ეს ყველანაირად სტაციონარული პრობლემებიც კი მოუგვარო მე დავეხმარო ყველანაირად იყო დრო რომ ესენიც მე მაშინ აქ არ მუშაობდი ფეხით გამოდიოდა ექთანი გვირამდე და ფეხით მიოდა აქედან ქვაბისხევში როცა ტრანსპორტი იყო არ იყო და რაღაცა ესე იყო მაგ ასე იწვალა სამედიცინო პერსონალმაც თავის დროზე ამ ერთ ოთახში მუშაობდით, საერთოდ არაფერი, არანაირი რემონტი არ გაკეთებულა, ალბათ 50 წლის განმავლობაში უფრო მეტი. აქ თავის დროზე ყოფილა საავადმყოფო. საავადმყოფო მერე ცენტრალური საავადმყოფო საშენების მერე გადავიდა და დაბინავდა ვაშლოვანაში. აქ აღარ იყო საავადმყოფო და რაც იმ წლებიდან იყო შემონარჩუნებული კედლები და მინები და რაღაცა იმითი რაღაცნაირად მაინც მუშაობდით და ასეთნაირად რასაც ვამბობ მაშინაც ასევე ემსახურებოდით პაციენტებს მაგრამ ამ ერთ ოთახში ხო წარმოგიდგენიათ როგორ გაგვიჭირდებოდა ახლა იქ ავატყოფიც უნდა მიიღო ჯანმრთელიც უნდა მიიღო ბავში გაზო მოაწონო იქ აცრაზე მოვა იქ წითელიანი მოვა თუ ვირუსიანი არიცი და ძალიან ისეთი პირობები იყო და მერე ჩვენ დავაყენეთ მერე საკითხი ხან დეპუტატთან ხან წუნებულთან ვიხვეწეთ ძალიან ვიხვეწეთ რომ რაღაცნაირად პირობები ცოტა გაუმჯობესებულიყო